მოსაღამოვებული იყო, რომ რაქისმა მათკენ მომავალი მძოვართა ჯგუფი შენიშნა. როცა მათ მიუახლოვდა, მიხვდა, რომ ისინი მეუდაბნოებე ბერები იყვნენ. ღვთის ერთგული მსახურები, რომლებსაც ქრისტეს სიყვარულის გამო დაეტოვებინათ წუთისოფელი. ერთ-ერთს, რომელიც წინ უძღოდა ბერებს, სხეულზე ძველი თოკით მკვდრის ძვლები ეკიდა. რაქისი ცნობდა ბალავარს, იგი მათ შორის არ იყო. მაშინ რაქისმა ბერებს ჰკითხა: სად არის ის, რომელმაც უფლისწული აცდუნა და წარწყმიდა? უპასუხა კაცმა ძვლები რომ ეკიდა: მას ეთი ჩვენ შორის არავინაა. და არ ძალუძს ჩვენთან ყოფნა. არამედ თქვენ შორისაა იგი, უფლისწულის დამღუპველი. ვიცნობ მას, განაგრძო წმინდა კაცმა. რაქისი ჰქვია და ეშმაკია იგი. ვფიქრობ, თქვენ შორის უნდა იყოს ის. მე ბალავარის შესახებ გკითხე, შეაწყვეტინა რაქისმა. მიუგო წმიდა კაცმა. მაშ რატომ თქვი, აცდუნა და წარწყმიდაო? უფრო სწორი იქნებოდა გეკითხა, სად არის ის, რომელმაც ასწავლა და აცხონაო? ის ჩვენი ძმა და მოყვასეა, მაგრამ დიდი ხანია აღარ გვინახავს. უთხრა რაქისმა. მაშინ მითხარი, სად შეიძლება მისი ნახვა? უპასუხა წმინდა კაცმა. თქვენი ნახვა რომ მდომებოდა, თავად მოგძებნიდათ. ჩვენ კი არ შევახვედრებთ მას იმათ, ვისი შეხვედრაც თავად არ სურს. უთხრა რაქისმა. სიკვდილით დაგსჯით მეფე ამის გამო. მიუგო ღვთისმოყვარე კაცმა. რა განსაცხრომელს ხედავ წუთი სოფელში ჩვენთვის, რომ შევიყვაროთ ის. ხოლო ქრისტესთვის სიკვდილი, რომლითაც გვემუქრები, ქაგვიძნელდეს. მაშინ რაქისმა წინ გაირეკა წმინდა ბერები და მეფეს მიჰგვარა. მეფემ ღვთისმსახური კაცები რომ დაინახა, ფრიად დაუმძიმდა, რადგან ეგონა რომ ამგვარი ხალხი სამეფოში აღარ არსებობდა. და უთხრა მათ: თუ კი ეს ძვლები მათი მფლობელების სიყვარულისა და მათზე გულის ტკივილის ნიშნად გკიდიათ, დღეს მათ რიცხვს თქვენი თავებიცა და ძვლებიც შეემატება. უპასუხა მას წმინდა კაცმა, რომელსაც ძვლები ეკიდა. ჩვენ ჩვენს თავებს უფრო ვიცოდებთ და დავტირით, ვიდრე ამ ძვლების პატრონებს. რადგან მათ უკვე განისვენეს და ჩვენ ჯერაც წუთი სოფელში ვიმყოფებით. მათ ძვლებს კი იმ ერთადერთი მიზნით დავატარებ თან, რომ ყოველდღიურად სიკვდილი გაგვახსენოს. დასცინა მეფემ მათ: თქვენ ბრძენ ხალხს, ეგ გაღრწნილი ძვლები უფრო მეტად როგორ გაგონებთ სიკვდილს, ვიდრე თქვენსავე ხორცში მყოფი თქვენივე საკუთარი ძვლები. უპასუხა წმინდა კაცმა. ისინი სწორედ იმიტომაა უფრო მამხილებელი, რომ მიცვალებულთა ძვლებია. ჩვენი ძვლები კი ცოცხალი სხეულისაა. და თუ მკვდრებისა და ცოცხლების ძვლები ურთიერთმსგავსია, როგორც შენ ამბობ, რატომ თავად არ გახსოვს სიკვდილი? რადგან ძვლები ხომ შენ სხეულშიცაა. ან ჩვენ რატომღა გვედავები? ის მაინც გითხარი, რატომ დევნი მათ, რომელმაც წუთი სოფელში შეგატოვეს და არ გეცილებიან მასში და არ დევნი იმათ, რომლებიც გეცილებიან და გემეტოქებიან კიდეც ამქვეყნიურ დიდებაში. უთხრა მეფემ, იმიტომ რომ წუთი სოფელს განშორებულნი და ცდომილებაში მყოფნი, სხვებსაც აცდუნებენ და კაცთათვის შექმნილ სიამოვნებებსა და მიწიერ სიკეთეებს განაშორებენ მათ, რათა ქვეყანა მოოხრდეს. ჩემი რისხვა მათთვისაც ჭკუის სასწავლებელია და ხალხისთვისაც. ვდევნი მათ, რადგან არ ითვისეს ამქვეყნიური პატივი და არ შეიწყნარეს ამქვეყნიური სიკეთეები. უთხრა წმინდა კაცმა. თუ მართლაც იმიტომ გვემტერები, რომ წუთი სოფლის სიკეთეები მივატოვეთ, შენ კი ყოველი კაცის შვებით ცხოვრება გსურს. რატომ არ ამყოფებ მათ იმ განცხრომის თანამონაწილედ, რომლითაც შენ იშვებ და მხოლოდ იმგვარი განცხრომისკენ უბიძგებ, რომლითაც თავად არ ილხენ. უპასუხა მეფემ. იმიტომ რომ თანასწორი არ არის მეფე და მონა, მხედართმთავარი და მეომარი. თითოეულმა კაცმა თავისი საზომისაებრ უნდა მიიღოს შვება და პატივი. უთხრა კაცმა. შენვე ეწინააღმდეგები შენ სიტყვებს, რაც ცხადყოფს, რომ საკუთარი თავისთვის ზრუნავ და არა კაცთათვის. თუ გნებავს გაუწყებ, რატომ ემტერები მათ, ვინც ერისკაცთა სამოსი განიძარცვა? იმიტომ რომ გეშინია, სამეფო არ დაგექცეს მონაზონთა გამრავლებით. მონობის უღალში გსურს კაცთა შებმა, რათა მათზე მეფობა შეინარჩუნო. გსურს მათი დამდაბლება, რათა თავად ამაღლდე. გნებავს მათი სიგლახაკე, რათა თავად გამდიდრდე სურვილისამებრ. და თუ რამეს ნებას რთავ კიდეც მათ წუთისოფელში, მხოლოდ იმისთვის, რომ გადიდონ როგორც შენ მოგწონს. თავისუფლება წაართვი მათ და შენივე ნება ჰყავ მათსა და შენ შორის შუამდგომლად. ამქვეყნიურ საქმეებზე სანადიროდ გჭირდება ადამიანები და იმ კაცივით ექცევი მათ, რომელიც გვერდით იმყოფინებს ძალხს ან ქორს, აბამს და აშიმშილებს მათ, რათა უმეტესად გამძვინვარდნენ ნადირთა მიმართ. ხოლო როგორც კი წარმატებით მოინადირებენ მსხვერპლს, პირიდან გამოსტაცებს ნადავლს. თვითონ იმათ კი კვლავ თოკითა და ჯაჭვით დააბამს. მაშინ მათ ძლევა სინანულად ექცევათ, სიხარული კი გლოვად და უმეტესი ქების ნაცვლად დამცირებასა და გაძევებას მოიწევენ თავს. მსგავსადვე აახლოვებ კაცს სოფელს როგორც გნებავს და აშორებ როცა გნებავს და არც არაფლის უფლებას აძლევ მათ წუთი სოფელში, გარდა იმისა, რაც შენს ინტერესებშია. აქედან ჩანს, რომ საკუთარი თავისთვის ზრუნავ და არა მოყვასისთვის. ამავე მიზნით გსურს ჩვენი ამქვეყნად დაბრუნებაც. ჰკითხა მეფემ. მითხარი, შენს მეგობრებს შორის არის ვინმე შენზე უმეტესი? უპასუხა კაცმა. ჩვენ შორის არც ჩემზე უმეტესია ვინმე და არც ჩემზე უმცირესი, რადგან ყველანი ერთნი ვართ ქრისტეს მიერ. ერთმანეთზე აღმატებულობა ამ სოფლის წესია, როგორც ეს შენსა და შენს გარშემო მყოფებს შორისაა მიღებული. ხოლო ჩვენ შორის კი არავინაა პატივით, სიმდიდრითა და წოდებით მოყვასზე უმეტესი. და არც არავინ არის სიგლახაკით, სიღატაკითა და უპატიობით ვინმეზე უმცირესი. მაშინ ბრძანა მეფემ ხელფეხი მოეკვეთათ შეპყრობილთათვის. თვალები დაეთხარათ და ცოცხალ მკვდრები გზაზე დაეყარათ. რაქისს კი ნაქორის ბალავარის ორეულის მოყვანა დაავალა.